მაგრა ჩავარდი რა, გავკოტრდი რა, 22 წლის ვარ, კაროჩე დამენგრა ყველაფერი რა, აი. როგორ კაცო, 22 წლის ასაკში მოასწარი გაკოტრება? 20 წლისამ ხო დავიწყე და ანუ აი ტალღა ავიღეთ რაღაც აი რა დაიწყე, აი ორი სიტყვით. საინჟინრო კომპანია მქონდა მაშინაც, ოღონდ უფრო ვიწრო პროფილური რა, სუსტი დენების ის ამბავი მქონდა. სიმბოლური არის, რომ დღეს ჩემი პარტნიორის პროექტი პირველი იყო, რაც გავაკეთე, მისი ოფისი და მეორე კიდე რაღაც აღსრულების პოლიციის შენობა მქონდა პროექტი და მოკლედ ძალიან კარგად ვძნობდით თავს რა და მე რაღაცა მოკლედ იქ პირველი იყო ვაფშე რა განათლება რა ბიზნესი რაღაცა ბუღალტერია ყველაფერს სწავლობ, ან სულ სწავლის პროცესში ხარ და უბრალოდ იმდენი რაღაც სწავლის პროცესში ხარ რომ შეცდომებს უშვებთ, ან პატარა ხარ რაღაცა თავში გიქრის ამბავი ის და მოკლედ ძალიან ცუდად ჩავარდით მერე რა ერთ-ორ წელიწადში, აი როგორც ესე ავედით, ეგრევე ეს ჩავარდით, მაგრამ ძალიან კარგი გაკვეთილი იყო და მე მახსოვს მაშინ რომ აი ძალიან გაობრაზდი ჩემ თავზე, დაჟე ვიტყოდი რომ ზედმეტადაც გაობრაზდი, რომ აი გაუნათლებელი ხარ მეთქი რა. და მაშინ იყო ეგეთი, ეხაც არის, საკმაოდ დიდ პატივს ვცემ და მადლობა მათაც, ლურჯი ოკეანის ბიბლიოთეკა არის, ეგეთი სერია ქართულად ნათარგმნი წიგნების. აი თუ კი რამე მოიპოვებოდა ამ ბიბლუსში ან სადღაც ასე ვთქვათ, ყველგან აბსოლუტურად ამ წიგნებს ვაგროვებდი, ვკითხულობდი და თან ეს რაღაცა გამომქონდა ეს ჩემი რაღაცა მდგომარეობაც ამაში გადამქონდა და თან ძალიან ბევრ განათლებას ვიღებ. შესაბამისად, ხვდებიან ადამიანები, რომლებსაც უნდათ რომ ბიზნესი აკეთონ, ყავთ ძალიან დიდი გუნდი, აქვთ ძალიან დიდი ფინანსების მოძრაობა, არც ფინანსური განათლება არ აქვთ, არც მენეჯმენტის განათლება არ აქვთ, ხო? მახსოვს ჩემმა პარტნიორმა ერთხელ მითხრა, რომ ქირურგმა, ცუდმა ქირურგმა ხო შეიძლება ადამიანი დააზიანო რა და ცუდი მენეჯერი შენო, აი მენეჯერი რო ხარო რა, ამით აზიანებ თუ არ აზიანებ და რო გადავხედოთ ხო ჩვენ წარსულ გამოცდილებას, ბრალეულობას არ გულისხმობ, მაგრამ ბევრ ადამიანი დავაზიანეთ ხო რაღაცნაირად.